Anna Maria პირველად რომ მოვიყვანეთ კლინიკაში იყო 3 წლის. 10 თვის ასაკიდან უკვე შეუნიშნეთ რომ მჭირდა ჯდომა, გადაბრუნება. Ანუ არ იყო ისეთი ჩვეულებრივი ბავშვი როგორც ხოლმე ვითარდებოდნენ. Თერაპიების დახმარებით დავიწყეთ წინსვლა. Ანუ ოკუპაციურ თერაპიის დახმარებით ხდება იმუნარების შეძენა, რაც ჭირდება ბავშვს დამოუკიდებლობისათვის, რომ შეძლოს საკუთარი თავის თუნდაც მოვლა, გააკეთოს ყველაფერი დამოუკიდებლად. Იგი მარო შენ თუ რაღაცა მდგომარეობა დაგემართა ისეთი, რომ შეგზღუდა ფიზიკურად, ამის, ასე ვთქვათ, აღმოხვის საშუალებას გვაძლევს რეაბილიტაცია. Ეს არის ძალიან დიდი, ანუ მუხტი შენთვის.